ყველაზე საშიშნელი გინება რა შეიძლება იყოს ნიცშერო და წეროს და თქვას ყველაზე საშიშნელი რაღაც შეიძლება ნიშნავდეს ნიცშეს აი ყველაზე чуდი სიტყვა არის ესეთი ფრაზა ეს არ არის კარგი გემოვნების ნიშანი ეს ან ეს ეს чуდი გემოვნების ნიშანია აი ეს თუ თქვა ნიცშემ ესე იგი რაღაცა ფენომენი გადასც ანათემასაც და მარალის უკუნიტი უკუნისამდე აი ბოლომდე გადახაზა რაღაც მაგალითად ერთად გელას ამოს ვერ გავიგეოს ქრისტიანები რას ამობენ პავლეს ეპისტოლე მიყავს რომელთან მემართა. პავლე ამოსეგეთ რასაც, რომ რა ხდებოდა ეს? ბუნდონ სვავს ამ შეკითხვას, რომ რა ხდებოდა ეს ებრაელები ველოდებოდნენ თავის მესიასო და არ მოვიდა ეს მე მოვიდა მესიასო და ვერ იცნესო და მოწვნენო ამიტომ ამ მესიასო. და როგორც როწობიო ზეთისხილის ბუჯქსო, დო და ჩვენ და ზოგი წარმოთებიო, არ არსელოდებო მესიასო. არელოდენო და ეს წარმართები იპოავ და მე აბა იმათ ადგილზეო როგორ ხდება ესა ისენი არ ეძებდნენ და მე აბაო ესენი ეძებდნენ და ჩამოაგდო რა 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 ხდებაო და თვითონ პავლე პასუხობს მე რა ასე ასე ამოს რო კი ხო ეგრე არისო იმიტომ რომ მას ვერ გაიგესო მერთიზნებო და ამიტომ მოწდენო და შენ რა საკითხულობო საერთოდო მეკოთნეო მეკოთნეს ესიკითხებაო ქოთანიო ასეთი რატო გამაკეთეო აი, კიდე გააკეთა, ღმერთმა ვერ გაიგესო და მოორჩა, ამიტომ მოწgqlgenო. ნიჩიამ, მოიცე, ვერ გავიგეო ნიჩიამ მოსამად. ესე იგი, ღმერთმა, ისათი ყურაბი მისცა ამ ხალხსო, რომ ვერ გაეგოთო, ხომ ისინი მცნებებიო. და გამოდისო, მეരെ დასაჯერე ისტორია ვერ გაიგესო? ეს чуდი გემოვნების ნიშანი არის. ის კი არა უსამართლობა, чуდი გემოვნების ნიშანი. ასეთი ფიქრი არის чуდი გემოვნების ნიშანი. თავისთავად უსამართლობა არ არსებობს, მაგრამ უშნო უშნო რაღაცა წავიკითხეთ ახლა, მისიაზრე. რატო და ხა მე პავლეს ჩემი საერთჭერდება ადვოკატა ადვოკაცია და მეორე რაღაც შეიძლება თქვა რომ რატო ამოს ამას პავლე რა კონტექსტში ამოსდა სხვა სხვა პაიპისტოლებში ასე ამოსდა ეხა პავლეს ის არ არ აპოლოგეტი არ დაუდგები ეხა მაგრამ განაღბდური ნიცშეს მეთოდს რომ ის არის უსამართლობა სამართლინობის კატეგორიებში საერთოდ არ უშელოს უშნო ლამაზის კატეგორიაში არისტოკრატული პლებსეურის კატეგორიაში